2013 წლის მსოფლიო მოდის ტენდენციების გათვალისწინებით, გაზაფხულზე პატარა ზომის ჩანთები, ანუ კლატჩები ისევ აქტუალურია. თუ გსურთ ამ სეზონზე საკუთარი გემოვნებით შექმნილი მოდური კლატჩი ამშვენებდეს თქვენ სამოს, ამის გაკეთება მარტივად შეგიძლიათ. საკმარისია მოიხმოთ ფანტაზია, შეარჩიოთ ჩანთის ზომა და ფერი. მოიმარაგოთ გასაფორმებელი მასალები და შეუდგეთ საქმეს. Кое газапхулия, запхули модис, ფერადოვნება შემოდის, ანუ სამოსი ზოგადად უკვე ჭრელია და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია რაღაცა სადა პატარა ხელჩანთა გავაკეთოთ. რა მასალა დაგჭირდება იმისათვის, რომ რაღაცა შევქმნათ სახლის პირობებში? მასალა ჩვენ შემთხვევაში არის ტყავის შემცველი ქსოვილები, რომელიც მეტრაჟობით იყიდება, ყველასთვის არის ხელმისაწვდომი და დეკორისთვის მეტალის ელემენტები შეიძლება გამოვიყენოთ. პირველ რიგში ავიღებთ ქსოვილს, ეს არის 9.5 მეტრი ეს ქსოვილი, უნდა გადამოკეცოთ და რადგან ჩვენ ახლა არ ხმარობთ მანქანას, უკვე ვიწყებთ ხელის გვირისტით გაკეთებას, ანუ ჩვენ ამ კუთხეებს დავყვებით და სამივე კუთხე უნდა ამოვახვიოთ ხელით. მანიკა, მოდი სინჯე. აი მანიკა, უკვე შევკერეთ სამივე კუთხე ფაქტიურად. აი ხო დავამთავრებ. ეს ცოტა უნდა დავტოვოთ, იმიტომ რომ ეს ქსოვილი უნდა ამოვატრიალოთ. ეხლა არის ყველაზე საინტერესო პროცესი. ანუ ჩვენ ამას ეხლა როგორ გავაკეთებთ? უნდა დავკეცოთ სალფეთკის ფორმით. ჩვენ ეს აუცილებლად აი თითითეული აი სამი კუთხე უნდა დავაფიქსიროთ, ანუ დავამაგროთ ესეც ნემსი და ძაფით. მოდი ახლა გავაკეთოთ დეკორი უკვე და დავწერდება ჩვენი ჩანთაც. ეს არის სილიკონის წება. და ძალიან მალეშრება ხო? ძალიან დეკორის ელემენტები და ესეც მაგრდება სილიკონით. ეს რომ არ იყოს გახსნილი და დისკომფორტი არ გქონდეს, არ ამოგვივარდეს დაუშვათ ნივთები, ესეთი სამაგრია. და ამასაც შემდეგ მერე წებოთი, სილიკონის წებოთი დავაფიქსირებ. ძალიან ლამაზი ჩანთა გამოგვივიდა, სულ რაღაც 20 წუთი მოვანდომეთ ალბათ ამის გაკეთებას. ვისაც უბრალოდ ფერადი გინდათ რომ იყოს თქვენი ჩანთა, შეგიძლიათ ქსოვილი გამოიყენოთ სხვა ფერის, ან დეკორი დაამატოთ თქვენი გემოვნების და მიხედვით და ნამდვილად პრაქტიკული იქნება საგაზაფხულო ნებისმიერ სამოსს მოუხდება.